right. Yeah. Here we go. Now, yeah, sing. No clouds in my stones. Let it rain. I hide the plane in the bank. Coming down with the Dow Jones. When the clouds come, we gone. We Rockefeller. We fly higher than weather. Inch fives are better. You know me. Anticipation for precipitation. Stack chips for the rainy day. Day. Hey, Rain Man is back with Little Miss Sunshine. Rihanna, where you at? You have my heart. Yes. And we'll never be worlds apart. Say what? Maybe in magazine, but you're still in my side. Yes. Baby, cause in the dark, yeah, you can see shiny kites. And then you need me there. Yeah. With you, I always share. Just say. Because when the sunshine will shine together. Karkashadze da showtime. Khedavt rogor mgheris Ruska. Itsodit. Ara, ai melomanidan kidev bevr zalyan magar ames gaigebt. Mogesalmebit dges paraskevia, rats imas nishnavs rom tkveni saqvareli gadatsema melomani etershia. Dges gelodebat umagresi melomani, radgan chveni stumrebi arian adamianebi, romlebmats miguachves gamarjvebas. Რომლითაც მეც და თქვენს ნამდვილად ვამაყობთ. მოკლედ ძალიან მაგარი ბიჭები, ქართველი მორაგბეები არიან ჩვენი სტუმრები. და პირველი წყვილი უკვე მომზადებულია, მზად არის მერაბ შარიქაძე და სოსო მათიაშვილი. დღოს. კაპიტანო, მოგესალმებით, სოსო, გამარჯობა. მართლა ძალიან მიხარია ჩემი სტუმრები რო ხართ, კიდევ ბევრ კარგ რამეს გეტყვით, მაგრამ მეორე წყვილი უნდა წარვადგინო, აუცილებლად სასწრაფოდ. დავით კაჭარავა და გიორგი კვესელაძე. კაჭი და კვესო. ძალიან მიხარია ჩემი სტუმრები რო ხართ, თქვენს უნდა გითხრათ და კიდევ ბევრი რამე უნდა გითხრათ თქვენს, ეს ყველაფერი მოგვიანებით, მაგრამ ახლა მესამე წყვილი უნდა შემოვიყვანო სტუდიაში. ლაშა ლომიძე და ბექა გორგაძე. აბალე. მეგობრებო, დაიკავეთ თქვენი ადგილი. უღრმესი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენ თასტუმრად. მართლა ხმაც ჩამხლეჩია თქვენ გულშემატკივრობაში. ამიტომ ჩემთვის დიდი პატივია თქვენი მასპინძლობა. ჩემთვის და ჩვენთვის ყველასთვის, არა? შოუთაიმიც მეთან ხმება. კი. დიდი მადლობა. მოკლედ, ერთი სული მაქვს, როდის დაიწყებ თამაშს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მაგარი თამაში გამოგვივა. მიჩეულები ხართ 6-ვე ერთად მოგებას, მაგრამ დღეს მხოლოდ ორი ადამიანი, ანუ ერთი წყვილი გამოიმარჯვებს. საინტერესოა ვინ იქნება ეს ჩვენ. ნახოთ, ნახოთ. იღბლიანი წყვილი. კი ბატონო, და მოდი სასწრაფოდ დაიწყოთ. სტუდიაში გაისმება ახლა მუსიკა, ვინც პირველი გამოიცნობს, უნდა დააჭიროს რილაქს და ის წყვილი დაიწყებს თამაში. სტუდიაში მუსიკა. ძოლს ყიჟინა მომეთა. მაგას მიკრო.
Браво! Зорис ყიინა მოგესმა ყველას. ნახოთ ვინ იქნება ამ ბრძოლაში, რასაც მელომანი ქვია გამარჯვებული. ლაშა და ბექა იწყებენ დღევანდელ თამაშს. მანამდე უნდა აგიხსნათ წესები, კი იცით, მაგრამ მაინც ამ არაჩვეულებრივ ეკრანზე გამოჩნდება ხუთი მუსიკალური კატეგორია, რომელიც შედგება ოთხი მუსიკალური ბუშტისგან. ქართული ჰიტები, უცხოური ჰიტები, ქავერები, ანუ ქართველი მომღერლები მღერიან ცნობილ ჰიტებს. მათ ვერსიებს, ანუ გადმოკეთებულს. საცეკვაო ნიშნავს, საცეკვაო სიმღერები არა. აუცილებლად გამოსულად ცეკვა, ყველაფერზე არ არის საჭირო, საცეკვაო სიმღერები, ანუ დაზეც ცეკვავთ ხოლმე ან დაბადების დღეზე ან ქორწილში ან სადმე. და ბახვაში არ გეტყვით რა შედის, იმიტომ რომ ამით არის რთული, რომ არ იცით რა შეგხვდება და ყველაზე მეტი ქულა აქვს ბახვას. დავით. ბექა და ლაშა გისმენთ. დავიწყოთ. თავიდანვე გავართულოთ. კი ბატონო. მაიგას. ბახვაო. თავიდანვე რთულით იწყებენ. ბუშტი მესამე. მესამე. შეგიძლია დააჭირო? იდი. მოწყენილი სახეები, ხო? იე! აღდენილი ოცნებები სელი იწება. მაგრამ ახისვენის ძენის დაგა ეგო ყოფილიყო რა ბრავო აუ მე 100 ფულად ქვენია ყესო და კაჭი გისმენთ ქართული ჰიტები ქართული ჰიტები ბუშტი ბუშტი მოდი მანაც სამი სამიო ო ვინ ოხ ისა რა ქვია ჯგუფი არა ჯგუფი არა! როგორც მახსოვს ზარგანიცი საქართველოში და ის იე! სოსო და ბუკა. ბუკა იჭრა. ჰიტები პირველი ბუშტი. ჯემი როქვაი. იე! რაი ხო ბიჭო, რა ნახე? გიტარი ვიგებს მე. ბრავო, ბრავო. უკა და სოსო ისე. აწიში უკვე ჰიტები მოწეთო. მე მე. უცხოური ჰიტები ისე. ბუშტი. მომზადე, მომზადე. ბუშტი, რავი, მესან. ტუანდელი. დია! ბრავო! ესე მარტო, ესე მარტო. ბრავო, კაპიტანო. მეოთხე. იცი? ماشკარად დაყოდა რაღი რაღელი. დავაჭინე, მაგრამ ამათმა უნდა თქვა. იცი? I love you baby არის. ვილა, კი ასე დავაჭინე. აბა, რატო? დაყოდა უჭირა, დავაჭინე. რაღაც. არა და იმენა ეფი ნოტიში და you baby and keep this quiet on. ბრავო! ბექა და ლაშა. ქართული ჰიტების პირველი ბუშტი. მაგრამ სულ არციო და თედრი ძინავი მგიდა. არა, ხა. თავი წაიგე რაღაც დაიწყე. არა, ეგ არ არის, სულ შენ აღარ ლექს უფრო. ხა აკლდება ხო ამას თუ? არა, მაკლდება. მე გავიგე რა. ხო რა ჩურჩულებთ მან? სადღა? დაი, ხო? ჩურჩულა, ჩურჩულა. ჩურჩულა. შე მეკიჩე და ბიჯო. შე მაშინეს. იე! სოტო, საო. გაიგე. აუ, აბაგარი. აეზარება ჩურჩულები. მეგიშენთან მოვნა მიდო.
ნუშეგა შინემ სექტორები სვანაც უნდა ისი ფიქროს ო ახლა მოდაშია ჩურჩულები ბრავო სასა და ბუკა ისე რა დაუწყეთ ჰიტები ჰიტები მეორე ერთი ბუშტი დარჩა შორეული წარსული აბა რა დია ეგა ძინე მუს ბრავო ამოწუდა ბარე ამოწუდა ამოწუდა მეორე ქართული ჰიტი მე ვიყავი ვაჭრი ჩვენ ვართ ხო უცნობის წამოვალ უცნობი და ლიზა ბაგრატიო. ისინი სამი. ჩვენ ჩვენ დაწოდილია. რაო რა სიძახით? ზამოვალ. რაო? საცეკვაო. რაო? რაღაც. აშა და მოდი საცეკვაო. იყო საცეკვაო. იყო საცეკვაო. კარგებია ნუგეშინია. აა. გუშტი რა თქვა? იყო პირველივე მაშინ. ვაიმე! რა ხდება? როგორ ხდებიან? Sex bomb sex. Zavita! Aba sheji bret motrobe. Sheji drog. No, vidi. Vidi sho sto. Aba ra. Aba ra. Bravo! Bodi Shiruska, Moigo! Moigo! Moigo, Sasa Moigo, Bodi Shiruska. Bravo! Kismen! Romeli. Romeli is good. Covers. Bushti, Bushti, Mesame. Shala Kubarela, Shala. Kartulat? Egari. Браво! Браво! Ქართული ვერსია, სწორი, ყველაფერი. დამსახურებული იყო ეს. ტექსტი ამგრავში. ის იყო მოდის გოგო თუ რაღაცა. ქავერები გავაგზელებთ. მეოთხე. მე, ხო? არიც. ეგ დენდი. ა ვიცი შეზობას ვისავარ. ანუ არიც არა. აური, აური. ვიცი ზუსტად რა. აუ რანელი. როგორი გავიდა? Musica! Cioè da che rischio quella che mi cambia. Ma non sa da dove viene. Ave dicio. Che bomba swing. Quella felice. Casa ci dro. I quattro distro. Roborga vita. Capita. Capita. Sa sala buca. Bajo, bajo. Irwe. Bajo a pirueli. Me cura da vino. Tan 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 Jansukakhidze Jansukakhidze Yes Ekho
Ваша და ბექა. ისევ ბახვას მეორე მუშტი. ბახვას მეორე. აა, აი მე ლუზერები ვარ ჩემო სამუშაო. დენი არ ეხედის ქვეშ. ორი ბუშტი დაგჭაც სუ 4 რჩება გაუხეთქავ. აუ რა მოწვია. ეხა იმათმა თითო თითო ზამეს წავაგეთ. ბახვა. ბოლო. არა, წინცა. არა, რა დამწა. გამინათე. ხო, რო თენდება ეგ არის, მაგრამ რა? არ ვიცი. ძო გავიდა ძო. ალბათ დილა. დილა თენდება, რა გათენდება. ხო, სათანადო. რა დილა თენდება? მე ჩამეთ რა დილა თენდება? თენდება, ჯაკოლოა. სიმღერა მინდა, რა დავიცი. ფოტოთა შეალი ბრიმელთა ხმა, სიყვარულს მირდება. საცეკვაო ბუშტი ნომერი 4. ზაი მაგარი აჭარული არის უეჭველი. არა. ჰა? აი დაუარე. მეკრე აი დაგურძო აჭარულია მოდი. დაუარე. აჭარული. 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 კანი. ბრავო. ესე იგი, პირველი ეტაპი ძალიან კარგად ჩავაგრიალეთ. 430 ქულა აქვთ ბუკას და სოსოს. 420 ქულა აქვთ ლაშას და ნეტას. 320 ქულა აქვთ ესოს და აჭის. მეორე ეტაპის ჯერია. ბავშვები მეზობელი ოთახიდან. თითო ბავშვის ნამღერი ფასდება 70 ქულით. თუ გამოიცნობთ 70 ქულა თქვენია. და პირველი არის Анастасия. На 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 на. Ра. Э. Эгари, ხო, ეგრე მღერო და ის ზუსტად ეგრე მღერა. წვანეთმა. შენ არა, ესო მიუშ. სკადა. ესე იგი არის, თორე აქამ. ერთი წუთი. ბილი აილიში. ბილი აილიში. დანი სკარი. აი მე. I'm a bad guy. არა ვიცი. მიცულ არ გაგდება და არ ინერვიულოთ. I'm a bad guy. Bravo, Ana.
Anastasias, ახლა ელენე ეკრანზე და ყურადღებით. ესე მაგრა კი წაიმღე რა. ათო ხუჯაძე არის უეჭველი. Swim Shenstone მე მოვალში თან და მოვა. საკვა დათო ხუჯაძე გვარი ეგა. ვა! ვია ვილი ხელები ხე. ნაგო არ მინდა რომ გული გაკინო. Браво, მეორე ანასტასია ეკრანზე. Team for one. And you know very much for now. Very much for the Whitney Houston. Yes. ახლა დემეტრე ეკრანზე. იცი როგორ არის ძველი ჰიტი, ცოტა ხნის წინ რომ გაცოცხლა და ყველა რომ ახლა ცეკვა თქვენი. ქართული, ქართული. მოიცა დავაჭრე. არ გაკდება თქულა. მოიცა ეცაც, ეცანს, ეცა. და რა შეიძლება გამოდი ნაგარი ნაგარი გამოდი ყველაფერი გაგადა სამარელი გამოდი ეგ სიმღერა ყოფილიყო აი გულშემატკივრების ჰიმნები რო არის, ხო იცი? ხო. აი ეგ ეგ მოედანზე რო იმღეროს ხალხო, ყველა ისეთი მარტივი და კარგი სიმღერა. მე მგონი ძალიან კარგი იდეა. ეხლა კი ვერ გამოიცანით, მარა ძალიან. რა ვერ გამოიცანით 70 დღეს? ძლიერ გამოიცანით. არიან გამოიცანით. როგორ ვერ გამოიცანით, მარა. ცოტა გვიან. ძლიერ რო გამოიცანით. არა ვერ გამოიცანით. კი ბატონო, მაგარი იქნება. მიმი ეკრანზე. ნა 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 Lice word. Lice word. Why me? Artificial love. Why me? Bravo! Artificial love. Why is depressive? You get to me. ესე იგი, ბუკა მეუბნებოდა რომ შენი ხატრი კი მოვალო, მაგრამ ვერაფერს ვერ გამოვიცნობო და. ხო, რა ვიცი. აი, მეგობრებო. ბრავო, ბუკა. ესე ტაბიც წარმატებით ჩავიარეთ 710 ქულა გაქვთ, არც მეტი, არც ნაკლები. 420 ქულა ბენქას და ვაშას 320 ქულა. ყესოს და კაჭის და სოსოს და ბუკას 710 ქულა უკვე გიწევა. ჩვენ ახვატებს გავა. კარგი, გადავედით მესამე ეტაპზე. ძალიან ლამაზი გოგოები რიგრიგობით გამოჩდებიან ახლა ამ ეკრანზე, ცნობილი ლამაზი გოგოებიდან და წაიღინებენ თქვენთვის. თქვენ რა თქმა უნდა უნდა გამოიჩინოთ რას ღერიან ისინი და პირველი ულამაზესი რუსა ჩაჩუა ეკრანზე. American boy. Yes. Абаруса. American boy. Ruska Makashvili ekranze. Na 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 Never, never, never give you love. Yes! Emily! Bravo! Samarusa! Bravo! Not the way I feel about you, baby. Just to leave without you.
la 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 la. მე შენ დაგემ ეგარი. დაგერმობები. ვიცი შენ ზემატრები და უჩემო რეცეპტი. ეკრანზე გამოჩნდება შვენიერი ქეთი ხატიაშვილი. Na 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 ეს მაგ გამოიწვია ხა უჭაი. აი, უბრალოდ დავაჭირე. ეს შენი და. მე დავაჭირე, ხო? კი. სიყვარულს და მე შენი სახელი. ეგარი! აუ, დავაჭირე. სიყვარულს და მე შენი სახელი. მარიამ სანოგო ეკრანზე. ქართულია და ჩემია ბექსონასია ხო? არ დაიჯერებ. არ დაიჯერებ. ბრავო! არ დაიჯერებ. არ დაიჯერებ. ბრავო! არ დაიჯერებ. პირველი ტური სრულად ჩავაგრიალეთ. ვინ მოიგო? 780 ქულა ბუკას და სოსოს 630 ქულა ლაშას და ბექას. 380 ქულა ყველას და კაჭის. პირველი. აქ არის პირიქით, რა ცოტა ქულა რო. კარგი, ესე იგი ყველაზე ნაკლები ქულა ამ ეტაპზე აქვს ყესოს და კაჭის. მობძანდით თუ შეიძლება სცენაზე. რუსკას ხო, ქარქაშაძეს. უი, უკვე ცეკვა. ეს იგი ნატერიეს მეგობარს. დაეხმაროს ბიჭებს. აბა ისინი თუ გაქვს. ჩვენ დანარჩენებია. შემოუერთდეთ უკან დავდგეთ უბრალოდ. ჯერ არა, რომ დაიწყებენ. არა, აუცილებლად შემოუერთდეთ. უკან, მერე უკან დავდგეთ. იმეულებ. ჯასტ. რომ დაიწყებენ. ხო, ცოტა ხალი ვაცხოვრებთ. აა, ეს არის მე ვარ. ჩებით, რა თქმა უნდა, თამაშს აგრძელებ და ისოდეთ რომ ყველაფერი წინ არის, იმიტომ რომ სულ ცოტა ხანში რეკლამის შემდეგ ვითამაშებთ ფინალს. დაუბრუნდით, როგორც დაგპირდით მე და ჩემი შესანიშნავი ექვსეული თამაშობთ ფინალს, რომელიც შედგება ორი ეტაპისგან. პირველ ეტაპში თქვენ ისით რა ხდება და მე ბიჭებს კიდევ ერთხელ ავუხსნი. აქ მაქვს მე სამი ფურცელი, სადაც ჩამოწერილია ხუთი ცნობილი ადამიანი, უცხოელიც, ქართველიც. თქვენ ერთმანეთს უნდა ანიშნოთ ქართველია, უცხოელია, მსახიობია, მომღერალი, მოკლედ ვინ არის და აუხსნათ ჯესტები, რომ ადვილად გამოაცნობინათ. ამისთვის გაქვთ 3 წუთი. 3 წუთში რაც შეიძლება სწრაფად თქვენს მეწყვილეს უნდა აუხსნათ ხუთივე. ანუ ვინც ყველაზე სწრაფად აუხსნის იმ წყილს ერგება 300 ქულა, ვინც მეორე ადგილზე გავა 200 ქულა, ვინც მესამე ადგილზე გავა 100 ქულა. კიდე 300 ქულა გვინდა ბიჭო. ლიდერების წყვილიდან ერთ-ერთი, ანუ სოსო გამოდის ჩემთან, აირჩევს ფურცელს, რომელიც უნდა და ბუკას აუხსნის. ფაგდოდეკა. ვარდისფერი აიღო. 1 2 3. Rainbow, Wanda, Bruce Lee.
Mike Jordan, LeBron James, Kobe Bryant. Pachulia, Zaza. Mongerali? Kikine. Kartueli, Utskoeli. Sportsmeni? Toshi Toshi. Kartueli, Tsekwa da Benten. Tsekwa da Varskoavi, Motsekwawe. Sukhishvilebi, Iliko Sukhishvili. Bravo! Kartueli, Utskoeli. Utskoeli. Kuiteli, Kera, Kera, Yakeri. Britney Spears. Yes! Bravo! Kartueli! Bravo! Bravo, Mera. Bravo, Mera. Fantastiuri shedegi iqo. Bravo. Tam Britney Spears-i zaan. Britney Spears-i mi gamiqvida ro. Ertirt egetirtuli qualas. Arvit tavis gadaparso mindoda ro mechmeda. Kho gadaqo ver mixteba. Rebis. Is reinene. Kargi. Es tsamovida aket. Mototsiklidze ro mindeli. Romeli gamodis. Bekha gamodis, Lasha ursasmenebs moirgebs. Zarmatebebi, aba. Bekha irjie. Qiteli. 3-2-1 tsavida. Ваша талахац. Браво. Покай. Ис Алпачино. Yes. Минави ек бич. Пачка. Балерина. Картвен. Ананиас. Yes. Кара, кара. Фегбуртели акаури. Арвеладзе. Минари, мин. Кали, Сахиом. Ah, Monica Bellucci. Kalim Sakhiob. Monica Bellucci. Bellucci. Yes! Yo! Bravo, Beka! Zan Magrazze. Questo modi. Davai, Gira, ta labashi. Goem zade. Taitsa Gira daitsa. Da getura tsa daitsa. Kai. 1 2 3 tsavida. Moragbea? Mamuka Gorgoze. Yes. Kalia, Kikiniani. Chiburdanidze. Gaprindashvili. Gaprindashvili. Lidi, ulashebi da isen kai ari. Sakhiobi. Ulashebi aqs, katsia. Gardatsvilia. Ah, Deni Devito. Chali chakto. Morben, Motsekwaoya, Kalia, Magari. Magari Gogoa, Kartvelia. Tango Segas. S. Ho! Salome. Yes! Salome Chachua. Eti, eti, eti. Winari, Momgheralia, Motsekwa, Pegmurtelia. Ese. Kali. Kalia. Ho. Motsekwaoya, Tan. Amis. Pegburs tamashobs? Ara. Kartvelia? Ara tu. Amina, Amina. Shaki, rau. Bravo. Gadasarevi. Gadasarevt axsenit, magram qolaze meti dro dakchirdat. Tsuti da 50 tsami, 100 kula aris tkveni. Lashas da Bekas 200 kula dakchirdat. Tsuti da 7 tsami. 50 წამში გამოიცნეს ხუთივე ხუთივე ადამიანი და თქვენ 300 ქულა 300 ქულა ბრავო ბრავო ფინალის პირველი ეტაპი წარმატებით ჩავიარეთ 1080 ქულა აქვთ ბუკას და სოსოს 230 ქულა აქვთ ლაშას და ბექას 480 ქულა აქვთ პესოს და კაჭის მაგრამ ძალიან კარგად თამაშობენ ესეც უნდა ითქვას ხო და ფინალის ბოლო ეტაპი. მეხელში მიჭირავს 3 ფურცელი, სადაც წერია 3 სიტყვა. თითოს შეგხვდება თითო და ამ სიტყვაზე რაც შეიძლება მეტი სიმღერა უნდა წაიმღეროთ. 300-200 ასია, კაც? არა, ეს არის 700 ქულიანი, ერთი იღებს 700 ქულას, ვინც ყველაზე მეტ სიმღერას მოიფიქრებს ამ სიტყვაზე. ერთი იღებს, იღებს მარტო 700? ხო, ვინც ყველაზე მეტ მელოდიას მოიფიქრებს. ის თვითონ გიწოდა. 1000 ქულა რო გვაქვს. არა, არა. კარგი. ამენ ჩვენ გვაქვს. უკა და სოსო იწებენ და თქვენ უნდა აირჩიოთ ფურცელი. ყვითელი კარგად დავწერე. ყვითელი. ყვითელი. ამინდი, წვიმა, ქარი, თოვლი, ყველაფერი. წვიმა მოგონებებს ასულებს. 1. თოვლი მოსულა. 2. შეთვალებს. 3. It's raining. Raining man. 4. ზე. ზე, ამოდი, ამოდი, მაგრამ ნუეფარები კიდე რა შეგვიძლია? 3. Sun, snow. Sun is shining, weather is sweet. 6. ჟუჟუნა წვიმა მოვიდა. 7.
თოვლი snow. აა ისა რა ქვია? Let it snow, let it snow. დეკემბერი და ზან ციდან ფანტელები წვივა. ძიო და ფანტელები წვივა. კი ბატონო, 9 კიდე. კაია 9. ამბრელა არ წავა, რეინი კი არის, მაგრამ ამბრელა არ წავა. 9. აია 9. კი, when the sunshine is down, კი ბატონო. ამბრელა, ეგა. ბრავო. ამბრელა წავიდა. ბრავო, არ არის. ძალიან კარგი. და კიდე მე გვენი ცუდად ვქენით. 10 სწორი პასუხი გაქვთ, ლაშა და ბექა. იყოს ეგ. კარგი. 1 2 სამი ქალაქები ნებისმიერი სან-ფრანცისკო სტრიტ 1 თბილისი ჰომსის დავარდების მხარე ხო 2 თბილისი ჰომსი მღერა 3 თბილისი ერთხელ შეიძლება კალიფორნია ლავ 4 თბილისო შენ გიმღერი ხო შეიძლება თბილისი 5 აუ თბილისმა დაგუპა ბათუმს გადადას ქუთაისო გადადას უნდა წაიმღეროთ ისე არ გითვლიათ ქუთაისო ჩემო ჩემო დედულე ლაღიძის ქუთაისო კაი წაიმღერე. ისა ბათუმს ქუთაის ეგ იყო უკვე. ის წამღერე. ქუთაისო. კიდე გახარ ბათუმი იმდენი ხანია მე შენ საყვავებას ველი ნიკო შოუსი. ე ბათუმი არ არის. ბრავო. ბათუმი არ არის. კი შეიძლება. მიდი მიდი კიდე. ნიუ-იორკ. ვაიმე რამე რამ მაიამი ზერო. როგორ მინდა მოგეფერო. ვაი. შესა. ბოლო. რასწორი პასუხი. ბრავო. აბაშენ. კარგი. ყესა და კაჭი. თქვენს გაქვთ რეალური შანსი გამარჯვების კი. 1 2 3 თქვენი სიტყვა ყვავილები ია ენზელა ყველაფერი რა ვარდი ყვავილების მიდი მიდი ჩქანო თბილისოს ის და ვარდები ხო თბილისოს ის და ვარდები კი ბატონო 2 ხო ია 30 კარგა ფერი 3 მიდი შემდეგ ყვავილები თოთათო ყვავილები თოთათო თორე ერთად გავარტყავ შენ შენ დაგიხარო თუ მე დავიხარო. ია ვარდი და რაო ია ვარდი კაია რაო. ია ვარდი და Yes, იეფსნუ მიუტან. იეფსნუ მიუტან. ალანიო. Yes. იეფსნუ მიუტანა. ია 30 კარგა ფერი. როგორ? იეფსნუ მიუტან. ია 30 დაეკარგა ფერი. Yes. ერთი არის. დილას ყვავილებს დარაჯობდა. კი ბატონო. და სასო უსაჩუქროთ რა თქმა უნდა მელომანიდან ვერავის ვერ გავშვებთ დიდი მადლობა ჩვენი მეგობარი ავერსი ჩვენს გამორჩეულ მორაგბეებს გადმოგცემთ საჩუქრებს მადლობა ეს თმის ჩვენისა სამხრეთ კორეული ბრენდი დეიმელოუ მადლობა და იტალიურ ბიო ნატურავერდეს გადასარევ პროდუქცია. დიდი მადლობა. ეს ყველაფერი თქვენ, თუმცა როგორც ისეთ ამით არ დამთავრებულა, მელომანი ბუკას და სოსოს უნდა შევთავაზო სუპერ თამაში. შეიძლება არ უნდათ გარისკვა, მაგრამ როგორ დაიჯერა? გარისკვა არ უნდა. შეიძლება ორი ყუთი შემოდის სტუდიაში, ერთში დევს გაორმაგება, მეორეში დევს ბანკროტი. რომელსაც აირჩიოთ? უბრალოდ უნდა აირჩიოთ ესე? უბრალოდ უნდა აირჩიოთ ლოგიკას არეკონდებარება. ჩვენ მათამაშში კაზინოს მომხდარი. არა, უარი ყველა ვარიანტი. დაი ბიჭებმა გირჩიონ. თუ გინდა. უნდა ითამაშო უეცრო. თუ გინდა ვითამაშო. ხელი აიწიეთ, ითამაშოთ თუ არის. ვითამაშოთ ვეცეთ ხო, რა ვიცი. მე ვითამაშობ. აუ, მაუ. დავაი, კვესოს დავიხმარებ თან. რა თუ შეიძლება. კვესოს არ დამაი. კვესო, თუ ვერ მოიგი 1700 ლარი. თამაშო, ან გარას მოსა და ბუკა. რა, გინდა სასა და ბუკა. ვითამაშოთ მიდი. ვითამაშოთ, ხოდით. არა, შენ გაზი. საქართველო. ეცდა ნახე ესე გახსნით და კამერას უნდა აჩვენოთ მე სამწუხაროდ არ ვიცი სადებს. ბანკროტი და სადებს. თქვენც აქეთ უკან დაუდექით. ეს ჩვენ აღარ გჭირდება. იდისოს. იდისოს. ანუ ერთი დებს გავარმაგება ხომ იცით მეორეში ბანკროტი მე მართლა ძალიან ვერვილობ, იმიტომ რომ ძალიან გული დამწდება. ბანკროტით რომ წავიდნენ ბიჭების სახლში. ანუ შემიძლია უკვე გასვეთების მიღება. შეგიძლია უკვე გასვეთების მიღება. მე ვერ გიკარნახებ ძალიან მინდა მაგრამ არ ვიცი სადეცა ორიჩკა უცებ აი ეს იყოს აი მე გავა ეს აი ყესო ეგ იასნია პირველები გაიგებს თქვენ ჩვენზე ადრე
რეკორდული ჯერჯერობით მელომანისტვის რეკორდული ყოლა რეკორდული თანხა მიაქვს ჩვენს ორაკლებს სამსი აგრადეგით ერთი წამის ეს ვასიძა ერთი ვიცე გილოცავ გილოცავ ფინალური ფინალური სიმღერა ჩვენ უნდა გვემღერა მაგრამ ჩვენ გვაქვს თქვენთვის სიურპრიზი დღეს ხომ განსაკუთრებული მელომანია აი ეს 6 ჩემპიონი კაცი რომ ყავს სტუმრად ხო და სიურპრიზი მაქვს ჩვენ მათთვის და ახლა სტუდიაში ქართული ხმები შემოგვიერთდებიან. უმაგრესი, უნიციერესი. და ჩვენთან ერთად იმღერებო. იარა და ჩვენ ვიმღერებთ თქვენთან ერთად. თხოვთ. მაგრად დახარი დადგეს კი ჟილის ორიანადელი რომ საქართველო ძმენისა ლავი დგეს ურაფა და სანათრები მაგრად დახარი მაგრად დახარი ესავი თვალი და ემისება ვინ ჩვენ ერთმანეთს უცება გაფარა სათხოსთან შეღარას არდი ესება უგამარჯვება სამოდი თორე სამოთხი